მშვიდობის, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. როგორი ეპიდვითარებაა საქართველოში? უახლესი სტატისტიკა ქრონიკაში. დღეიდან ქუთაისის შემოვლითი გზის დასრულებული მონაკვეთი იხსნება. პირდაპირ ჩართვა იმერეთიდან. Ბოლო 24 საათში კორონავირუსი ქვეყანაში 4 ადამიანს დაუდგინდა. იგივე რაოდენობა გამოჯამრთელდა. უახლეს ეპიდსტატისტიკაზე განმარტებას ახლა თბილისის ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორი აკეთებს. ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ მარინა ეზუგბაიას კომენტარს. ის უკვე ემზადება ჟურნალისტებთან შესახვედრად. გუშინდელი მონაცემები 939 პაციენტი იყო ქვეყანაში დადასტურებული და აემატა 4 ახალი დადასტურებული შემთხვევა და ყავს 943 დადასტურებული შემთხვევა. გამოჯამრთელებულებიც 4-ით გაიზარდა. იყო 817 და გახლავთ 821. ამ ციფრებით გამოჯამრთელებულების პროცენტული მაჩვენებელი კვლავ 97%-ია. და ამ მონაცემების შეჯერებით ამ ეტაპზე COVID ცენტრებში მკურნალობს 107 პაციენტი კვლავ. ეს 4 ახალი შემთხვევა ყველა არის შემოტანილი შემთხვევა, არც ერთი არ არის შიდა გადაცემით გავრცელებული. 2 გახლავთ სატვირთო ავტომანქანის მსხოვლი, ხოლო 2 გახლავთ ჩვეულებრივად მოქალაქეები შემოსული სხვა ქვეყნებიდან. ეხლა ჩვენი ცენტრის მონაცემებით. ჩვენ ცენტრში კვლავ 23 დადასტურებული შემთხვევა, იმიტომ რომ დაგვემატა 1 ახალი დადასტურებული და 1-ით გამოჯამრთელდა და კვლავ დარჩა 23 დადასტურებული შემთხვევა. ეს ახალი შემოსული პაციენტი დადასტურებული არის აი ეს ერთ-ერთი მოქალაქე, რომელიც შემოვიდა საქართველოს მოქალაქე, რომელმაც გადმოკვეთა საზღვარი და დაუდასტურდა საკარანტინო სივრცეში ეს დიაგნოზი. ამ ახალი პაციენტის მდგომარეობა აზერბაიჯანიდან არის შემოსული. ამ ახალი პაციენტის მდგომარეობაც არ არის ძიმე, საშუალო სიმძიმის არის და ყველა პაციენტი, რომელიც ამჟამად ჩვენ ცენტრში მკურნალობს, მათი მდგომარეობა არ შეცვლილა. სიმძიმის შეფასებით ძირითადად საშუალო და მაზე მსუბუქი პაციენტები გახლავართ. პირდაპირ ეთერში ისმენდით მარინა ეზუგბაიას კომენტარს. 4 დადასტურებული შემთხვევა გვაქვს ბოლო 24 საათში. განვაგრძელებთ გამოშვებას. 94 მომხრე 1 წინააღმდეგი საქართველოს პარლამენტმა საარჩევნო კოდექსში მომზადებული ცვლილებები მესამე მოსმენით დაამტკიცა. კენჭისყრას არესწრებოდნენ ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო. ოპოზიციიდან საარჩევნო კოდექსს მხოლოდ ქართული ეცნობის ყოფილმა გუნდელებმა დაუჭირეს მხარი. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება ის არის, რომ კაცრდება სასჯელი ამომრჩევლის მოსყიდვაზე. გარდა ამისა დაწესდა ეგრეთ წოდებული 25-მეტრიანი რადიუსი. საარჩევნო უბნებთან მეტრზე აკრძალული იქნება საარჩევნო პლაკატების გაკვრა და ამომრჩევლის შეფერხება. სიახლეებია რეკლამის მიმართულებითაც. პარლამენტმა ამავე კანონპროექტის საბოლოოდ დაამტკიცა უმაღლეს წარმომადგენლობით ორგანოში ქალთა კვოტირების საკითხი. დაუჭირე მხარი მნიშვნელოვანი ცვლილებების შედგა, მიუხედავად იმისა, ძალიან ხანმოკლე პერიოდში მოგვიწია ამ ცვლილებების განხორციელება. ეხლა უკვე ადმინისტრების ნაწილია დარჩენილი, რომელიც ხელისუფლება უნდა განახორციელოს. პანდემიის პირობებში პარტიები, რომლებიც ეხლა გვიან რეგისტრირდებიან ან ეხლა აგროვებენ მხარდამჭერებს, მათთვის საჭირო იყო გარკვეული ბადების, ესე ვთქვათ, ცვლილება. სამწუხაროდ არცეთი ეს საკითხი არ გაითვალისწინა კობახიძემ. ამ ცვლილებებმა უნდა უზრუნველყოს უფრო სამართლიანი საარჩევნო გარემო, კიდევ უფრო დახვეწილი საარჩევნო და წინასაარჩევნო პროცესი. ყველა ეს ძირითადი ცვლილება ეფუძნება ეუთოოდირის რეკომენდაციას. არჩევნებს ხდის კიდევ უფრო გამჭვირვალეს, კიდევ უფრო საარჩევნო გარემოს კიდევ უფრო დახვეწილს და შესაბამისად ქმნის კონკურენტულ პირობებს ყველა პარტიისთვის.
საქართველოს ევროკავშირის ელჩი წუხს, რომ ახალი საარჩევნო კანონმდებლობის უფრო ფართო პოლიტიკური მხარდაჭერის მიღების შესაძლებლობა ხელიდან იქნა გაშვებული. ცოტა ხნის წინ გავრცელდა კარლ ჰარცელის კომენტარი, სადაც ის აცხადებს, რომ მიესალმება ეუთო ოდირის რეკომენდაციების გათვალისწინებით მიღებულ სასკეთო ცვლილებებს კანონმდებლობაში, მათ შორის საბიუჯეტო სექტორში დასაქმებულთა მიერ საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობის უფლებების რეგულირებას, მეორე ტურებისათვის მკაფიოდ განსაზღვრულ რეგულაციებს, ქალთა წარმომადგენლობის მხარდაჭერას, საარჩევნო კომისიების წევრებთან მიმართებით ინტერესთა კონფლიქტის გამორიცხვასთან დაკავშირებული წესების დახვეწას და პარტიების დაფინანსების რეგრესული მოდელის დანერგვას. სასურველი იქნებოდა უფრო ამბიციური რეფორმების განხორციელება ეუთო ოდირის მიერ რეკომენდირებული საკვანძო სფეროებში, როგორიცაა ამომრჩევლებზე ზეწოლა, დავების განხილვა და საარჩევნო კომისიების დაკომპლექტება, აცხადებს ევროკავშირის ელჩი საქართველოში. Parlament საარჩევნო კოდექსში ცვლილებების დამტკიცებას ულოცავს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო. Მიღებული კანონი უნდა განხორციელდეს ეფექტიანად, რათა მომავალი საპარლამენტო არჩევნები იყოს თავისუფალი, სამართლიანი და გამჭვირვალე. აღნიშნულია საელჩოს განცხადებაში. თუმცა, როგორც დიპლომატიურ წარმომადგენლობაში განმარტავენ, კანონში ზოგიერთი მნიშვნელოვანი ხარვეზი ისევ რჩება. მართულ გუნდში საპასუხოდ ამბობენ, რომ საარჩევნო კოდექსში ეუთო ოდირის პრაქტიკულად ყველა რეკომენდაცია აისახა. ბუნებრივი იყო პოზიტიური გამოხმაურება ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან და რა თქმა უნდა მისასალმებელია ეს პროცესი თავისი შედეგით, რაც დღეს დაიდო საარჩევნო კანონმდებლობასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ყველა კანონს, ყველა ნორმა შეიძლება თქვათ მოუძებნო გარკვეული მხარე, რომელზეც თქვა, რომ ეს არის ხარვეზი. საარჩევნო რეფორმის მიღებას მიესალმება Freedom House-ის ევროპის და ევრაზიის პროგრამების დირექტორი მარკ ბეჰრენდტის თქმით. საქართველოს პოლიტიკურ პარტიებს შორის მნიშვნელოვანი კომპრომისი საარჩევნო პროცესში პოლიტიკურ პლურალიზმსა და ნდობის გაძლიერებას გამოიწვევს. საარჩევნო კოდექსში შეტანილ ცვლილებებზე ღია ეთერში ირაკლი კობახიძე მისაუბრა. ქართული ეცნობის აღმასრულებელი მდივნის განცხადებით, გადაწყვეტილებას წინ რთული სამუშაო პროცესი, საერთაშორისო პარტნიორების აქტიური მონაწილეობა და არასამთავრობოებთან მუშაობა უძღოდა. 27 რეკომენდაცია იყო ეუთოდირისგან წარმოდგენილი და 27-ვე რეკომენდაცია ჩვენ მივყევით, სათითაოდ განვიხილეთ, ვიმშელეთ. ჩვენ გვაქვს თვისებრივად დახვეწილი საარჩევნო კოდექსი, ასევე ორგანული კანონი პოლიტიკური პარტიების შესახებ და საკომისიო ცვლილებებთან ერთად ეს ქმნის საუკეთესო გარემოს იმისათვის, რომ ჩატარდეს მაქსიმალურად თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები და ეს აუცილებლად იქნება უზრუნველყოფილი. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი დამსახურება და მიღწევა 2012 წლის შემდეგ არის სწორედ სამართლიანი და თანასწორი თავისუფალი არჩევნების უზრუნველყოფა. 7 ივლისიდან პარიზზე თბილისის ავიარეისი შესრულდება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის განმარტებით ფრენა ყველა რეკომენდაციის დაცვით განხორციელდება. ამასთან ურშაბათს გახდება ცნობილი იმ რეისების განრიგი, რომლითაც ემიგრანტები სამშობლოში დაბრუნება შეძლებენ. 7 ივლისს შესრულდება ერზენას მიერ დაგეგმილი პარიზი-თბილისი რეისი. ჩვენგან იქნება ორგანიზებული უმაღლეს დონეზე ყველანაირი, ასე ვთქვათ, ეპიდემიოლოგიური ღონისძიებები იმისთვის, რომ უსაფრთხოდ შესრულდეს ეს რეისი. ასევე ორშაბათს პრემიერ-მინისტრის დავალებით ჩვენ შევმუშავებთ და უკვე გამოვაქვეყნებთ ახალ გრაფიკს. ეს იქნება ეგრეთ წოდებული სოციალური ფრენები, ანუ სახელმწიფოს მიერ გეგმა ზომიერად ჩვენი თანამემამულეების სხვადასხვა ქვეყნიდან გამოყვანის ფრენები. ვახტანგ გომელაური სამხრეთ კავკასიასა და საქართველოში კრიზისების საკითხებში ევროკავშირის სპეციალურ წარმომადგენელს შეხვდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ გამოწვევებსა და ამ კუთხით დასავლელი პარტნიორების მხარდაჭერის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. შინაგან საქმეთა მინისტრმა ხაზი გაუსვა ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთის ბრალდებით საქართველოს მოქალაქეთა უკანონო დაკავების ფაქტებს. გვიან ღამით გლდანში ერთ-ერთი კორპუსის ლიფტის შახტში 6 წლის ბავშვი ჩავარდა. პირველად ინფორმაციით მას გარეგანი და შინაგანი მძიმე დაზიანებები აქვს. კლინიკაში შესვლისთანავე ექიმებმა ის მართვით სუნთქვაზე გადაიყვანეს. ადგილობრივების ვარაუდით პირველ სართულზე გამოძახებული ლიფტის კარი ისე გაიღო, რომ ეგრეთ წოდებული კაბინა არ ჩამოსულა. ბავშვი კი ღია კარში შევიდა და შახტში ჩავარდა. მომხდარის მიზეზებს გამოძიება დაადგეს.
Ხოჩი 43 წლის მამაკაცი მოკლეს არსებულ ინფორმაციით ინციდენტს წინ შელაპარაკება უძღო და რაც წარსულში არსებულ დავას უკავშირდებოდა. სასიკვდილო დაჭრილი მამაკაცი ფოთის საავადმყოფოში მიყვანისთანავე გარდაიცვალა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძება გაზრახ მკვლელობის მუხლით მიმდინარეობს. Მოყვანილი იქნა 43 წლის მამაკაცი უგონო მდგომარეობაში, მრავლობითი ტრამული დაზიანებებით. Ცოცხლთან შეუთავსებელი ტრამული დაზიანებებით ჩატარებული რეანიმაციული ღონისძიებების მიუხედავად 21 წუთზე სამცხოვრად პაციენტი გარდაიცვალა. Გადაცემა ღია ეთერში პანდემიის მიმართ ჯგუფურად ჩადენილი დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობის ბრალდებით დაკავებული ალექსანდრე მუხაძის საქმეზე ისაუბრეს მსჯავრდებულთა და პატიმართა სამკურნალო დაწესებულების ყოფილი დირექტორის საქმე ანალიტიკოსებმა შეაფასეს. ცვლილებების დამტკიცების შემდეგ მიუხედავად და როგორც იყო ავტორიტარული და ძალადობაზე ორიენტირებული ხელისუფლებაში საშუალება იმისა რომ შეეჩერა მუხაძე ერთ-ერთი სიმბოლოა იმ რეჟიმის ხო ჩვენ ხო ვიცით ვინ იყო მუხაძე ფაქტი გახდა ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოს ყურადღების საგანი და ეს არ არის ერთეული შემთხვევა საქმეც ის არის რომ მოთხოვნა და ხალხში მოლოდინი იმიტომ არსებობდა რომ ადამიანის უფლებების დარღვევა, წამება, შერჩევითი დაჭერები, ეს ატარებდა სისტემურ ხასიათს, ეს იყო სახელმწიფოს პოლიტიკური ნება. საქმე ეხება უფრო სახელმწიფოს, ანუ სისტემის მხრიდან არსებულ დარღვევებს და მძიმე მდგომარეობას, რაც იყო 2012 წლამდე. ყველაფერი ციფრებით არ აღიქვება, ამას მოსახლეობა გზნობს საკუთარ თავზე. არის თუ არა ეს სახელმწიფო მანქანის სხვადასხვა ძალოვანი სტრუქტურების ზეწოლის ქვეშ. ევროკავშირსა და საქართველოს შორის ადამიანის უფლებათა საკითხებზე რიგით მეცამეტე დიალოგი გაიმართა. ევროკავშირმა ამ მიმართულებით საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესი დადებითად შეაფასა. შეხვედრაზე საქართველოს პარლამენტის მიერ საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება და ოკუპირებულ რეგიონებში ადამიანის უფლებების მხრივ არსებული ვითარება განიხილეს. ევროპული მხარის მიერ პოზიტიურად შეფასდა ის ღონისძიებები და ის საქმიანობა, რომელიც საანგარიშო პერიოდში ქართული მხარის მხრიდან გაწეულ იქნა მთელი რიგი მიმართულებებით. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ მდგომარეობს ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით. დისკუსიის დროს ვიმსჯელეთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის ადამიანის უფლებების დაცვის სტრუქტურის გაუმჯობესება ქვეყანაში, მათ შორის ადამიანის უფლებების უწყებათა შორის საბჭოს გაძლიერება, ასევე ახალი ადამიანის უფლებების სტრატეგიის შემუშავება და ის მიღწევები, რაც უწყებათა შორის თანამშრომლობით შეძლეთ 2019 წლის განმავლობაში. დამსწრე საზოგადოება სხვა საკითხებთან ერთად გავუზიარეთ ინფორმაცია ადამიანის უფლებათა ეროვნული სტრატეგიის შემუშავების პროცესთან დაკავშირებით, ადამიანის უფლებათა ეროვნული სტრატეგიის შემუშავების მნიშვნელობას ასევე არაერთხელ ხაზი გაესვა, ესე ვთქვათ, საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხრიდანაც. ქრთამის აღების ფაქტზე სურსათის ეროვნული სააგენტოს თბილისის საქალაქო სამსახურის უფროსი ინსპექტორი დააკავეს. გამოძიების ცნობით, ბრალდებული თბილისში განთავსებული ერთ-ერთი კაფე-ბარის მფლობელს სამსახურებრივ მფარველობას დაპირდა, სანაცვლოდ კი 10,000 ლარი გამოართვა. სასჯელი 6-დან 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ბრალდებული სამსახურეობრივი უფლებამოსილების განხორციელებისას უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით დაუკავშირდა თბილისში განთავსებული ერთ-ერთი კაფე-ბარის მფლობელს, რომელსაც დაჰპირდა სამსახურეობრივ მფარველობას, რაც გულისხმობდა იმას, რომ სააგენტო არ განახორციელებდა ობიექტის შემოწმებას, ხოლო შემოწმების დაგეგმვის შემთხვევაში იგი წინასწარ მოახდენდა მეწარმის ინფორმირებას. აღნიშნული დანაშაულებრივი განზრახვით ბრალდებულმა კაფე-ბარის მფლობელს წინასწარ მოსთხოვა და გამოართვა 10,000 ლარი. პროფესიული განათლების მიღების მსურველ სტუდენტებს სამხედრო სავალდებულო სამსახური გადაუვადდებათ. შემდეგად ახალგაზრდები პროგრამის დასრულებას უწყვეტად შეძლებენ. სწორედ ამ მიზნით განათლების სამინისტრომ სამხედრო ვალდებულებისა და სამხედრო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების პროექტი მოამზადა, რომლის თანახმად პროფესიული განათლებით დაინტერესებულ ახალგაზრდებს შესაძლებლობა მიეცემათ სასურველ პროგრამაზე სწავლა დაასრულონ, კონკრეტული საქმის სპეციალისტებად ჩამოყალიბდნენ, შესაბამისი კვალიფიკაცია
კვალიფიკაცია მიიღონ და სწორედ ამის შემდეგ დაიწყონ სავალდებულო სამხედრო სამსახური. Თავრობის ეს გადაწყვეტილება არის ძალიან მნიშვნელოვანი და იმედი გვაქვს, რომ განათლების სამინისტროს ინიციატივას მხარს დაუჭერს ასევე პარლამენტიც. ეს გადაწყვეტილება ახალგაზრდებს მისცემ შესაძლებლობას, რომ უწყვეტ რეჟიმში მიიღონ განათლება, დაეუფლონ პროფესიას. Ამით გაზარნონ მათი როგორც დასაქმების შესაძლებლობები, ასევე მათი მონაწილეობა სამხედრო სამსახურშიც იყოს უფრო ნაყოფიერი, ვინაიდან ისინი მათ უკვე გარკვეული პროფესია ექნებათ შეძენილი. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 11 მილიონს უახლოვდება. ვირუსმა იმსხვერპლა 524,000-ზე მეტი ადამიანი, 6,140,000-ზე მეტი კი გამოჯამთელდა. ყველაზე მეტი ლეტალური შემთხვევა გასული დღეღამის განმავლობაში მექსიკაში დადასტურდა, სადაც COVID-19-ით 741 ადამიანი გარდაიცვალა. 600-ზე მეტი ადამიანი მსხვერპლა კორონავირუსმა ბრაზილიაში, COVID-ინფიცირებულთა რაოდენობით მსოფლიოში კვლავ შეერთებული შტატები ლიდერობს. მეორე ადგილზე ბრაზილია, მესამეზე კი რუსეთი. რთული ეპიდვითარების გამო აზერბაიჯანის ხელისუფლებამ ბაქოსა და ქვეყნის კიდევ 15 ქალაქში კარანტინის რეჟიმი 20 ივლისამდე გაახანგრძლივა. ბოლო მონაცემებით ეპიდემიის გავრცელებიდან დღემდე აზერბაიჯანში კორონავირუსთი ინფიცირების 18,684 შემთხვევა დადასტურდა. 10,425 პაციენტი უკვე გამოჯამთელდა, 228 კი გარდაიცვალა. Коронавирусის შემთხვევების მკვეთრი ზრდის გამო 15 დღის განმავლობაში მასობრივი თავყრილობები აიკრძალა ანკარაში, სამი შესახებ თურქეთის დედაქალაქის გუბერნატორმა განაცხადა. ქვეყანაში დღემდე კორონავირუსთი ინფიცირების 201,000 შემთხვევა არის გამოვლენილი, ვირუსმა უკვე იმსხვერპლა 5,150 ადამიანი. 175,000 პაციენტი კი გამოჯამრთელდა. Ყაზახეთის პირველმა პრეზიდენტმა განაცხადა, რომ კორონავირუსისაგან განიკურნა, ექიმების ძალისხმევის და მათი რეკომენდაციების დაცვის წყალობით ვირუსი დაავამარცხე. თავს კარგად გრძნობ და სრულფასოვან მუშაობას უბრუნდები. ჩემს ხალხთან ერთად გადავიტანე ყველა ეს სირთულე, რომელიც ამ ვირუსს ახლავს. მინდა ვუსურვო ყველა ინფიცირებულს მოთმინება, სიმამაცე და სწრაფად გამოჯანმრთელება, აღნიშნა ნურსულთან ნაზარბაევმა COVID-19 ყაზახეთის ყოფილ პრეზიდენტს 18 ივნისს დაუდასტურდა. ჩრდილოეთ კორეის ხელისუფლებამ ქვეყანაში კორონავირუსის შეჭრა სრულად აღკვეთა, ამას ამბობს ფხენიანის ლიდერი კიმ ჩენ ინმა განცხადება მართველი მუშათა პარტიის პოლიტბიუროს სხდომაზე გააკეთა. მისივე თქმით, კარგი ეპიდვითარების მიუხედავად მოსახლეობა თვითკმაყოფილებას არ უნდა მიეცეს და არ უნდა მოდუნდეს. დღემდე ჩრდილოეთ კორეას COVID ინფიცირების არც ერთი შემთხვევა არ დაუდასტურებია. მიანმარის მაღაროში მეწყერის ჩამოწოლის შედეგად დაღუპულთა რიცხვი გაიზარდა, მაშველებმა 162 ცხედარი აღმოაჩინეს. სამძებრო სამაშველო ღონისძიებების შემთხვევის ადგილზე ამ დრომდე გრძელდება. 54 დაშავებული ახლო მდებარე საავადმყოფოებში გადაიყვანეს. მეწყერი ძლიერ მოწვიმამ გამოიწვია. ამერიკის პრეზიდენტობის დემოკრატი კანდიდატი ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი ჯოზეფ ბაიდენი მოქმედ პრეზიდენტს დონალდ ტრამპს რეიტინგში 12%-ით უსწრებს. სოციოლოგიური გამოკითხვა მონმუტის უნივერსიტეტმა ჩაატარა. გამოკითხვის შედეგებით ბაიდენს მხარს რესპონდენტთა 53% უჭერს, ტრამპს კი ხმას 41% აძლევს. გამოკითხვა 26-30 ივნისს ჩატარდა და მასში მონაწილეობა 837 რესპონდენტმა მიიღო. We are now doing it again, and I think we'll do even better the second time. The foundation like no other, a foundation that had we ამერიკის გამოძიების ფედერალურმა ბიურომ მილიონერ ჯეფრი ეპშტეინის მეგობარი ქალი ბრიტანელი გილსლენ მაქსველი დააპატიმრა, მას ბრალი არასრულწლოვანთა ტრეფიკინგსა და პროსტიტუციაში ჩაბმა შეედება. მაქსველი ბრალდებებს კატეგორიულად უარყოფს და აცხადებს, რომ პედოფილიაში ბრალდებულ ეპშტეინთან დანაშაულებრივი კავშირი არ ჰქონია. პედოფილიაში ბრალდებული ჯეფრი ეპშტეინი 2019 წლის ივლისში დააკავეს, მან ციხეში თავი მოიკლა.
are going to be 193. დაკვლავს საქართველოს ახალი სასწავლო წლიდან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები მედია წიგნიერების უნარჩვევებს კომუნიკაციების კომისიის პროექტი დაეუფლებიან საგანმანათლებლო სესიების, სემინარები, კონკურსები და კონფერენციები თესეუს აკადემიურ პერსონალთან და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად ჩატარდება. Академиური პერსონალი მიიღებს მონაწილეობას სემინარებში, ტრეინინგებში, სილაბუსების დახვეწაში და განვითარებაში, ხოლო სტუდენტები კი თავისთავად იმ ძალიან კარგ პროექტებში, რომელსაც ბოლო პერიოდში ახორციელებს კომისიას. მოეწერა ხელი ურთიერთშეთანხმების დოკუმენტს, რომელიც გულისხმობს მედია ციგნიერების მიმართულებით გარკვეული პროექტების განხორციელებას. პროექტი კომუნიკაციების კომისიამ დაიწყო სწორედ ივან ჯავახიშვილის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისგან. აღნიშნულ პროექტში ჩაერთვებიან როგორც სტუდენტები, ისე აკადემიური პერსონალი. Кутайсис შემოვლითი გზის დასრულებული მონაკვეთი დღეიდან იხსნება. გზის მონაკვეთი უკვე დაათვალიერა პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარი. ახლა მედიისთვის აკეთებს კომენტარს და ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აქ მოგეხსენებათ, რომ უსაფრთხოების თემა ყოველთვის აქტიური იყო, აქტუალური იყო და ამიტომ გახდა ეს გზა ცალმხრივი და გარკვეული დისკომფორტი შეუქმნა ჩვენს მოქალაქეებს. დღეს გაიხსნა ამ გზის 19 კილომეტრიანი მონაკვეთი. წლის ბოლომდე ფაქტიურად ეს გზა სრულად გაიხსნება, რაც რა თქმა უნდა კომფორტთან ერთად უსაფრთხოების დიდი გარანტი იქნება ჩვენი მოქალაქეებისთვის და ქვეყნის სტუმრებისთვის. ერთმნიშვნელოვნად უმნიშვნელოვანესი კვანძია ეს წითელი ხიდი სარფის მონაკვეთში, საერთოდ ამ მაგისტრალის წელს, რაც ხაზგასმით მიდა აღნიშნო, ამ მაგისტრალის 70 კილომეტრი გაიხსნება წლის ბოლომდე, რაც დროის ეკონომიასთან ერთად უსაფრთხოების გარანტიას იქნება მოქალაქეებისთვის. ეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურია. დავამთავრო, უნდა მოგიყვეთ. ესე იგი, ერთ კვირაში გავხსნით ალბათ სამტრედია გრიგოლეთის კიდე ერთ მონაკვეთს. ამ ზაფხულს შემოდგომამდე გავხსნით ხაშურის შემოვლით გზას. ხაშურის შემოვლით გზაც ესეთი უდიდესი დისკომფორტი შემქმნელი იყო წლების განმავლობაში ჩვენთვის ყველასთვის და მოქალაქეებისთვის და ახალ წლამდე 70 კილომეტრი იქნება ამ მაგისტრალის, აღმოსავლეთ დასავლეთის მაგისტრალის, რომელსაც ჩვენ გავხსნით. ეხლა შეგიძლია კონგრესმენ-მალინისტრებთან დაკავშირებით შეგეკითხებით. ის წერს, რომ საქართველოს აკონტროლებს რუსული სკოლა გამოვლილი ბიძნა ივანიშვილი და დე-ფაქტო მართავს, მიუხედავად იმისა, რომ 2012 წლის შემდეგ ის აღარ არის პრემიერ-მინისტრი. რა შეფასებას გააკეთებთ? საქართველოს აკონტროლებს საქართველოს პარლამენტი, საქართველოს მთავრობა და შესაბამისი ინსტიტუტები. ეს არის სიმართლე, რომელიც არის შეფასებული, დაფასებული ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებით, რომელიც ერთხმად აღნიშნავენ დღესაც, გუშინაც, აი ამ ბოლო პერიოდშიც ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესში წინ გადადგმულ ნაბიჯებს, განსაკუთრებით ბოლო ორი კვირის განმავლობაში. მე მინდა კიდევ ერთხელ ჩვენს პარლამენტარებს, თითოეულ ჩვენს მოქალაქეს მიულოცო, როგორც საკონსტიტუციოებისა არჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, ასევე ის რეკომენდაციები, რომლებიც ახლა პროცესშია და დარწმუნებული ვიქნები, რომ იქნება მიღებული. სამხედრო ორგანიზაციების სამხედროში გასული რიგრიგობი ერთად ნულაპარაკობთ ბზანეთ. მან თქვა, რომ სამწუხაროა, რომ უფრო ფართო პოლიტიკური მხარდაჭერის შესაძლებლობა ხელიდან იქნა გაშვებული. და ასე შეაფასებთ ამ განცხადებას. და ასევე ამბობთ, რომ კარგი იქნებოდა უფრო ამბიციური რეფორმა, რომ ყოფილიყო. ეთანხმებით თუ არა და როგორია თქვენი შეფასება საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით? ნუ, მოთ ასე შევთანხმდეთ. ესე იგი, რა თქმა უნდა, საარჩევნო სისტემა და პროპორციული საარჩევნო სისტემა განსაკუთრებით საპარლამენტო რესპუბლიკის პირობებში არის სისტემური რეფორმა. და რა თქმა უნდა, ხო, საყოველთაო კონსენსუსი პოლიტიკური მოთამაშეების, აქტორების აქ იქნებოდა ქვეყნის გამარჯვება. აქ ხო არ იმარჯვებს რომელიმე პოლიტიკური ძალა. რეალურად ჩვენ რაც ახლა რასაც მივახციეთ, რა თქმა უნდა, ეს არის ქვეყნის გამარჯვება. ეს არის
საქართველოს შემდგომი დემოკრატიზაციის და ქვეყნის საბოლოო ჯამში ევროატლანტიკური ინტეგრაციის გარანტი, რაც მოხდა ბოლო ორი კვირის განმავლობაში. ყველას კარგად ახსოვს, რომ 90-იანებიდან დაწყებული ჩვენი პოლიტიკური სისტემის ოცნება იყო პროპორციული სისტემა. პროპორციული სისტემა არის შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში პოლიტიკურ კულტურასთან ერთად, განვითარებასთან ერთად, საერთოდ პოლიტიკური ელიტები შეიცვალონ, ახალგაზრდები მოვიდნენ პოლიტიკაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული ჩვენგანი უახლოესი წლების განმავლობაში ამ ცვლილებას თითოეული მოქალაქე იგრძნობს. ეს არ იქნება მარტივი, ეს იქნება საკმაოდ რთული, მაგრამ ერთმნიშვნელოვნად ქვეყნის შემდგომი დემოკრატიზაციისთვის და ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის ეს იყო აუცილებელი ნაბიჯი, რომელიც ჩვენ გადავდგით. კითხვა, რაშიც მდგომარეობდა ყველა ადამიანმა, ყველა პოლიტიკურმა ძალამ, მსგავსი სისტემური, ფუნდამენტური საკითხების გადაწყვეტის დროს, რა თქმა უნდა, სასურველია, რომ პირადი ინტერესები გადადონ მეორე, ასე ვთქვათ, პლანზე და ქვეყნის ინტერესებიდან გამოდიოდნენ. ამიტომ სახელმწიფო სამსახურის მიერ ჩემჯერით, ბატონ პრემიერო, ხო, შემდეგ ბატონ პრემიერო, დანაშაული პოლიციელების მხრიდან, როდესაც ისინი ადგილზე მოვიდნენ და აღარ გაერკვიეს საქმის ვითარებაში. და პირად კონტროლზე ხომ არა? კონტროლზე. მოდით ასე ვთქვათ, რეალურად ეხა სამწუხაროა, რომ ეს რთული პრობლემა ვერ გადავლახეთ და ადამიანის ტრაგედიებს ხშირ შემთხვევაში ზოგიერთები ცდილობენ, რომ რაღაც პოლიტიკური კონიუნქტურისთვის გამოიყენონ. ეს თემა დავხურეთ. ეს რო არ მოხდეს, შესაბამის საგამოძიებო უწყებებს აქვთ პირდაპირი ვალდებულება ჩვენი საზოგადოების წინაშე, რომ უმოკლეს ვადებში არ დატოვონ არც ერთი კითხვის ნიშანი. აი, ბოლო კითხვა, რაც შეიძლება იყოს, შეიძლება დაუსაბუთებელი, მაგრამ ბოლო მოქალაქესაც რო ქონდეს კითხვა, ამ კითხვაზე სასწრაფოდ უნდა იყოს გაცემული პასუხი. მე პირადად და ჩვენ ამის ძალიან ისეთი მძიმე გამოცდილება გვაქვს და ჩვენი გაკვეთილები უნდა ვისწავლოთ და შესაბამისად ყველა ვის მოვალებას, მე დარწმუნებული ვარ, რომ ასე იქნება უახლოეს საათებში და დღეებში ყველა დასმულ შეკითხვას საზოგადოების მხრიდან შესაბამისმა საგამოძიებო უწყებებმა პასუხი უნდა გასცენ. ეს არის მალთი ვალდებულება და მოვალეობა და დარწმუნებული ვარ, რომ ასეც იქნება. საზოგადო ორგანიზაციები თითქმის ყოველთვის აკვეთნებენ კლევებს, ბატონ ბიორკი. რა ხდება ამ კუთხით საზოგადოებას და ნაწილი ქვეყნების დაფთახთან, ნაწილი არ აჯერჯერობით არა, როგორია თანამშრომლობის პოლიტიკა და ასევე სავალდებულო იქნება თუ არა კარანტინის გავლა, აი კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით. Ну, ესეთი რთულად სტრუქტურირებული შეკითხვა ქონდა. შეხედეთ რამოდენიმე ფაქტს ჩამოვთვლი. პირველი, ევროკავშირმა მიიღო გადაწყვეტილება და თქვა, რომ მე ჩემ წევრ ქვეყნებს ვაძლევ რეკომენდაციას საქართველოს და პლუს 14 ქვეყანასთან შეუძლიათ გახსნან საზღვრები. ეს იყო რეკომენდაცია. აქ მთავარი რა არის? მთავარი არის ის, რომ ევროკავშირის დონეზე საქართველოს მიღწევები ვირუსის კონტროლის თვალსაზრისით იყო აღიარებული და თავის ქვეყნებს გასცა რეკომენდაცია, რომ საქართველოსთვის საზღვრების გახსნა ჩვენ ვთვლით, რომ რისკის და საფრთხის შემცველი თქვენი სახელმწიფოებისთვის არ იქნება. მშვენიერი პირველი მიღწევა. ამის შემდგომ, რა თქმა უნდა, ყველა სახელმწიფო ევროკავშირის წევრმა მათი შიდა ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე მიიღეს სხვადასხვა გადაწყვეტილებები. ზოგმა გაგვიხსნა უპირობოდ, ზოგმა გაგვიხსნა გარკვეული პირობებით და ეს პროცესი დღესაც გრძელდება. რა თქმა უნდა, ჩვენი პასუხი იქნება აბსოლუტურად ადეკვატური და გონივრული, რომ ეს მიღწევა, რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს, ეს მიღწევა პირველი არ უნდა დავკარგოთ და არ უნდა გადავდგათ ისეთი ნაბიჯები, რომ ქვეყანაში შექმნის ვირუსის უკონტროლო გავრცელების მინიმალურ რისკსაც. იმიტომ ჩვენი პირველი, ჩემი როგორც მთავრობის ხელმძღვანელის პირველი მოვალეობა რა არის? ვიზრუნო ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობაზე. ეხლა ამის შემდგომ, ის აღიარება, რომელიც ჩვენ მივიღეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გონივრულად გადავთარგმნოთ მიღწევებში, რეალურ ეკონომიკურ მიღწევებში ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ვლაპარაკობთ კონკრეტულ სახელმწიფოებთან იმისთვის, რომ პირდაპირი ფრენები იყოს აღდგენილი, რასაც ჭირდება გონივრული მიდგომა. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ როგორც ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობაზე, ისე ჩვენი სტუმრების ჯანმრთელობაზე და არა აქვს მნიშვნელობა ეს რა სახის სტუმრები იქნება. საქმიანი იქნება, იქნება სამედიცინო მიზნებისთვის ჩამოსული ხალხი, იქნება სტუდენტები ყავს დასაბრუნებელი საქართველოში. იცოდეთ, რომ 20000 უცხოელი სტუდენტი ყავს, რომელიც სექტემბერში სწავლის პროცესის განახლების შემდგომ ეს ხალხი ჩვენ უნდა დავაბრუნოთ ქვეყანაში. ამიტომ მინდა იცოდეთ, რომ ეს ყველაფერი იქნება, რა თქმა უნდა,
ეტაპობრივი, გონივრული, ნაბიჯ-ნაბიჯ, პირველ რიგში ორიენტირებული ჩვენი მოქალაქის ჯანმრთელობის და უსაფრთხოების შენარჩუნებაზე და რა თქმა უნდა მიმართული იქნება იმ თვალსაზრისით, რომ ეკონომიკური აღდგენის პროცესს ხელი შეუწყოს. ერთი რამე გაითვალისწინეთ. რაც არ უნდა მოხდეს, ხვალდაზე და იცოთ ერთი რამ, ევროკავშირმა ეს 15 ქვეყნის სია გააკეთა ერთი ძალზედ მნიშვნელოვანი დათქმით, რომ ყოველ ორ კვირაში ამ სიის გადახედვა მოხდება. და როგორ ფიქრობთ, ამ სიის გადახედვის ძირითადი კრიტერიუმი რა იქნება? ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა და ჩვენი ძირითადი ამოცანა უნდა იყოს, რომ ვირუსის უკონტროლო გავრცელება არ დაუშვათ არც ერთ შემთხვევაში, რასაც გავაკეთეთ. გეტყვით, ბალტიისპირეთის ქვეყნებთან, გერმანიასთან, საფრანგეთთან, პოლონეთთან, ყველა იმ ქვეყანასთან, სადაც ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა სწრაფად აღვადგინოთ პირდაპირი მიმოსვლა. ეხა ერთი რამე მინდა, ერთამეს მინდა ხაზი გაუსვა. მიუხედავად იმისა, რა ვადებში და რომელ ქვეყნებთან იქნება პირდაპირ აღდგენილი, პირდაპირ ფრენებზე ვსაუბრობ. საზღვრის გახსნაზე არ ვსაუბრობ, საზღვარს გავს. მიუხედავად ამისა, მთავრობამ უკვე მიიღო გადაწყვეტილება ის პროგრამა, რომელიც ჩვენ ჰქონდა ჩვენი მოქალაქეების, ქართველი ემიგრანტების ორგანიზებულად ევროპიდან გამოყვანის, ორშაბათიდან გაგრძელდება და აქ უკვე რეისების მიმართულება იქნება ბევრად უფრო ფართო. ორშაბათს ჩვენ გვექნება პირდაპირი სია, რომელი დედაქალაქიდან, რომელი ქვეყნიდან, რა სიხშირით და რა რიცხვში იქნება დანიშნული ეს შეღავათიანი რეისები, რომელზეც ჩვენს მოქალაქეებს, ემიგრანტებს ბილეთში არა ის კატასტროფული ციფრები, რომლებსაც დღეს ასახელებენ, არამედ 200 ევროზე მეტი არ ექნებათ გადასვლა. არასამთავრობო ორგანიზაციაა. აო, ერთი წამი ბავშვებო, მახო, ხო შევთანხმდით? ბატონო პრემიერო. ბატონო პრემიერო, თავaris ხითხებს არ პასუხო. ვიქტორ ჯაფარიძე სახელმწიფოს სამსახურში კონკურენციაში მოვრდებით ხო? ვიქტორ ჯაფარიძე დღეს და არასამთავრობო ორგანიზაციები მიიჩნევენ, რომ საკუთარ ბიზნესებს ლობირებენ ქართული სამეფოს დეპუტატები და უფრო გამძიდრებულები ტოვებენ უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს და მომავალ 2020 წლის საპარლამენტო სიაში მიხილავთ არა ისე დეპუტატებს. წარმოდგენა არ მაქვს მომავალ საპარლამენტო სიაში ვის ვიხილავთ, ეს ერთი. მეორე, ქვეყანაში არსებობს საგამოძიებო ორგანო, ანტიკორუფციული სამსახური, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ შესაბამისი არასამთავრობო ორგანიზაციები თავიანთ კვლევას გადაუგზავნიან და იმდენად ტრანსპარენტული და ღია დღეს განსაკუთრებით წინა საარჩევნო პროცესში ეს მედია სივრცე, რომ არაფერი არ დაიმალება. ყველამ ხო ყველაფერი ვიცით. შესაბამისად, თუ იქ რაიმე არსებობს იოტის ოდენა საფუძველი იმისთვის, რომ აქ მოკლება დაიწყოს, რა თქმა უნდა დაიწყოს. აი ხო, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა თავარზე თავარის ეთერში გასულ სიუჟეტთან დაკავშირებით დაიწყო გამოძიება. მესამე სექტორი, ომბუდსმენის აპარატი და სხვადასხვა პროფესიის მქონე ადამიანები ფიქრობენ, რომ ეს არის სუსის მიერ თავარის სარედაქციო პოლიტიკაში ჩარევა ორი მიზეზის გამო. ერთი, რესპონდენტები, რომლებიც იყვნენ სიუჟეტში ჩაწერილები, შეშინდნენ და საუბარი არის მარნეულის თემზე და ასევე მეორე, მთავარმა აღარ გააკეთოს კრიტიკული რეპორტაჟები. რა შეგიძლიათ გვითხრათ თქვენ როგორც პრემიერ-მინისტრი, რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ამასთან დაკავშირებით ფიქრობ იმას, რომ დარწმუნებული ვარ, რომ მთავარი რასახის გამოძიებაც არ უნდა დაიწყოს საქართველოს რომელიმე სამგამოძიებო ორგანომ, არ დაუშვებს, რომ ის არედაქციო პოლიტიკაში ვინმე ჩაერიოს. ამაში ვარ სრულად დარწმუნებული. იმაშიც დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს დღეს სამართლებრივი, ასე ვთქვათ, ჩარჩო არავის არ აძლევს შესაძლებლობას, რომ პოლიტიკური თვალსაზრისით ან რაიმე სხვა თვალსაზრისით სარედაქციო რომელიმე მედია საშუალების იმაში პოლიტიკაში ჩაერიო. დარწმუნებული ვარ ამაში. ხა შეკითხვას თუ რაღაც რიტორიკული პასუხისთვის მისვლა, ჩემ პასუხისთვის ვერ ჩაერევია. გიორგი როა ისო პატემარია, როგორ აფასებთ რა მარტის შეთანხმება დაირღვა თუ არა? გიორგი როა თავარი სამართლებრივი არა, ესე იგი არ შესრულდა სრულად. ვაფასებ შემდეგნაირად, ყველა სისხლის სამართლის დამნაშავე, ყველა სისხლის სამართლის დამნაშავე და კრიმინალი უნდა იჯდეს ციხეში და ამას პოლიტიკურ პროცესთან არ უნდა ქორწინდეს არანაირი კავშირი. ასე ვაფასებ, ეს არის საგამოძიებო პროცესი, რომელზეც საბოლოო ვერდიქტი და გადაწყვეტილება ქართულმა სასამართლომ უნდა გამოიტანოს. აი ქართული სასამართლო საბოლოო ვერდიქტს და გაწყვეტილებას რომ გამოიცეს, ეს ხო პროცესია, ხო? აი მე ვილაპარაკოთ ამ ჩემი ნომერი იქნება თუ არა თქვენ ბატონო პრემიერო. სახმელეთო საზღვრების გახსნასთან დაკავშირებით რა იგეგმება თქვენ? ისაუბრეთ მხოლოდ ფრენებზე რამდენიმე ისტორია. სახმელეთო საზღვრების გახსნასთან დაკავშირებით ჯერ ჩვენ ასე ვთქვათ, ნაჩქარო ნაბიჯებს ვერ გადავდგამთ, არ გადავდგამთ. სახმელეთო საზღვარზე მიმოსვლა საქართველოს მოქალაქეებისთვის ისევე როგორც ყველაფერი დაკავშირებული ტურთების გადაზიდვას
მოედვასთან არის აბსოლუტურად ყველანაირი შეფარხების გარეშე. უაღრესად დიდ კომფორტს უქმნით საერთაშორისო კომპანიებს, გადამზიდავ კომპანიებს, ვაკონტროლებთ თითოეული მძღოლის, სატვირთო მანქანების მძღოლის ჯამრთელობას, აი მთელი ყველა იმ საათი 72-იანი ციკლების, საათებიანი ციკლების განმავლობაში, როდესაც მათ უწევთ ქვეყანაში ყოფნა. აქ კონტროლი საკმაოდ ეფექტურია, მაგრამ აი ესე სახმელეთო საზღვრების ფართოდ გახსნას ჯერ არ ვგეგმავ. ეს პირველი ნომერი იქნება თუ არ თქვა. წარმოდგენა არა მაქვს დღეს დღის მდგომარეობით. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეპიდემიოლოგია, ეკონომიკური რეფორმები და პოსტკრიზისული ეკონომიკური გეგმა და ეხლა ასევე ძალზედ მნიშვნელოვანი ხდება ისეთი მიმდინარე პროცესები, როგორიც არის გამოცდები, რომელიც დღეს დაიწყო და კიდევ ბევრი რამ. არჩევნები კონსულტაციები დაწყებულია ბატონო გიორგი. არა, ბიანი. კონსულტაციები დაწყებულია. არა, ჯერ ადრეა. ამერიკის საელჩომ საქართველოს პარლამენტს მიულოცა საარჩევნო კოდექსში ცნობები შეტანა, თუმცა თქვა რომ განკვეთვის ხარჯზე ისარჩება. გააგრძელებს თუ არა საქართველოს ხელისუფლება ამ მიმართულებით საკანონმდებლო ორგანოებში? რა თქმა უნდა, გააგრძელებს. ჩვენ ხო პროცესში ვართ, ხო? ეს დემოკრატიზაციის პროცესი არის რთული პროცესი. ჩვენ დღეს, აი ბოლო კვირების განმავლობაში კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, ერთი რამე უნდა გავიაზროთ უყოლამ. საპარლამენტო რესპუბლიკა და პროპორციული საარჩევნო სისტემა არის თანამედროვე დემოკრატიის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მახასიათებლები. ამან ფუნდამენტურად უნდა შეცვალოს ჩვენი პოლიტიკური ველი, ჩვენი პოლიტიკური კულტურა. ეს სერიოზული გამოწვევაა. ჩვენ ეს ყველაფერი უნდა ჯერ ავითვისოთ, ამის ყველაფრის ადაპტაცია უნდა მოვახდინოთ და რა თქმა უნდა, ჩვენი დემოკრატიზაციის პროცესი მუდმივი პროცესია და ერთი რამე უნდა ვიცოდეთ კიდე. საქართველო დღეს მისი ევროატლანტიკური მიმართულე ვექტორიდან გამომდინარე, ჩვენ შეიძლება შემდგომი წლები, 10 წელი, 15 წელი მუდმივი რეფორმების პროცესში ვიყოთ. რეფორმები ჩვენი ნორმალური მდგომარეობა უნდა გახდეს. იმიტომ რომ ჩვენი ძირითადი მიზანი რა არის? რატო აკეთებთ ამ რეფორმებს? იმისთვის რომ ქვეყნის სამართლებრივი ინსტიტუციონალური მოწყობა, ეკონომიკური დონე, დემოკრატიზაციის პროცესი, მედია სივრცე, ყველაფერი უნდა მაქსიმალურად უახლოეს წლების განმავლობაში დაუახლოვოთ ევროპულ სტანდარტს. ეს ხო ჩვენი ძირითადი მიზანია. სრულფასოვანი წევრობა, როგორც ევროკავშირში, ასევე ნატოში. ეს არის ჩვენი მიზანი, რომლისთვისაც ბევრი რეფორმების და ბევრი შრომა მოგვიწევს. ბატონ გიორგი, პირდაპირ ეთერში ისმენდით პრემიერის კომენტარს, მას შემოვლითი გზის დასრულებული მონაკვეთი გახსნა ქუთაისში. მე ამით გემშვიდობებით ზუსტად 12 საათამდე დღის ყველა ამბავი ვცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსჩიზე. თვეებით.